მოკლედ ძალიან საინტერესო ფრაზა იყო კომენტარში, რომ ეს უნდა იყოს ყველაზე მწვანე ქალაქი ევროპაში. ამასობაში სტუმარი შემოგვიერთა თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი, რომელიც ამ ცერემონიას ესწრებოდა. საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთით. გვითხარით უცებ პირველი შთაბეჭდილებები, როგორია როგორც თქვენი, ასევე იმ დამსვენებლების, რომლებიც აი ამ ახალ გახსნილ ბაღში მოვიდა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად ეხა კადრებშიც ნათლა ჩანდა თუ როგორი მაყოფილი იყო ხალხი იქ, დამსწრე საზოგადოება. ნამდვილად ეს ორი პარკი არის, სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ აი თანამედროვე სტანდარტების მიხედვით დარეაბილიტირებული. მოეწყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ ორ პარკს შორის დამაკავშირებელი გვირაბი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი პროექტი ამ ორი პარკისთვის. ამ გვირაბამდე მოსახლეობას უწევდა საგზაო ნაწილზე, ანუ მშრალი ხიდის საშუალებით დაკავშირება ერთმანეთთან, ხოლო ეს გვირაბი უკვე პირდაპირ ამ ორ რეკრეაციულ სივრცეს ერთმანეთთან აკავშირებს. შესაბამისად, კადრებშიც ნათლად ჩანს, ანუ მრავალი სხვადასხვა დანიშნულების სივრცეებით არის აღჭურული ორივე პარკი. შესაბამისად, არის ასევე, არ შემიძლია რომ არ გამოყო, სკეით პარკი, რომელიც სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ რეგიონში მსგავსი არ არის, იმიტომ რომ აი თანამედროვე სტანდარტებით არის სრულად გაკეთებული და ნამდვილად სასიხარულოა ის ამბავი, როდესაც ამდენი შრომის, ამდენი მუშაობის შემდგომ ხედავ უამრავ ადამიანს, რომელიც კმაყოფილი არის შედეგით. ვისთვისაც გაკეთდა რეალურად. კი ბატონო, რეაბილიტირებულ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და ისტორიულ ნაწილზე აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ და ახალ თბილისზე, მაგრამ აუცილებლად დავიწყოთ გზების ინფრასტრუქტურით, მოწყობით, რომელიც ძალიან დიდ, რომელსაც დიდი ნაწილი დაეთმო პრეზენტაციის. როგორც პრეზენტაციაში აღნიშნეთ, ბოლო სამი წლის განმავლობაში ციფრებიც ამოვიწერე, კაპიტალურად შეკეთდა და რეაბილიტირდა 5.400.000 კვადრატული მეტრი გზის საფარიო. ძირითადად გითხარით, რომელ უბნებს და ქუჩებს შეეხო ეს ყველაფერი? ზოგადად ცალკე ვერცერთ უბანს და რაიონს ვერ გამოვყოფთ, ვინაიდან ჩვენი პრიორიტეტი ყველა რაიონი არის თანაბრად. ანუ ჩვენ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ვითვალისწინებთ იქ არსებულ სირთულეებს, თუ რამდენად კრიტიკული მდგომარეობა. პრიორიტეტი სირთულეებია? სირთულეები არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტი, მთავარი პრიორიტეტი ეს არის. თქვენ ახლა ახსენეთ, რომ 5.400.000 კვადრატული მეტრის ფართობის გზის საფარი შეცვლა მოხდა. ეს არის ნამდვილად დიდი მაჩვენებელი, ვინაიდან წინა წლებს თუ შევადარებთ, ერთად ამდენი მასშტაბური პროექტი ქალაქის მასშტაბით არ განხორციელებულა. შეგვიძლია გამოყოთ რამოდენიმე მსხვილი ინფრასტრუქტურული საგზაო პროექტი. ეს არის კახეთის გზატკეცილი, ჭავჭავაძის გამზირი, გლდანის რაიონში ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩები, ასევე საბურთალოს რაიონში კანდელაკის ქუჩა, ისნის რაიონში არის ლეხკაჩინსკის ქუჩა, ასევე დაგეგმილი გვაქვს ისნის რაიონში ქეთევანწამებული სახელობის გამზირის სრული რეაბილიტაცია. ტენდერი უკვე გამოცხადებული არის, უახლოს პერიოდში გაფორმდება ხელშეკრულება და აქაც დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. აი კახეთის გზატკეცილი და ჭავჭავაძის გამზირი ახსენეთ თქვენ და ძალიან ხშირად იგივე მოსახლეობის მხრიდან სოციალურ ქსელებშიც იყო ესეთი შეკითხვები და ასე ვთქვათ პრეტენზია, რომ დიდი ხანი ჭიანურდებოდა აი ამ სამუშაოების დასრულება. რა იყო ამისი მიზეზი? დასაწყისში მინდა ვთქვა, რომ როდესაც საუბარი არის ქუჩების რეაბილიტაციაზე, მას შემდეგ რაც ჩვენ მერიაში შეუდექით საქმიანობას, ბატონი კახის დავალება იყო, რომ ქუჩების გაკეთება და არა მარტო ქუჩების, ზოგადად ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთება არ უნდა მომხდარიყო მხოლოდ ფასადურად. უნდა მომხდარიყო კაპიტალურად, რაც გულისხმობს, რომ პირობითად საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის შემთხვევაში სრულად ხდება როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციების შეცვლა, ასევე საჰაერო კომუნიკაციების შეცვლა. ჩვენს მოსახლეობას ხშირად ხდება ქალაქში ისეთი ადგილები, სადაც ეს საჰაერო სადენები ფაქტიურად აი უსახური და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის მიწისქვეშა
ხეობის ჩატანა ხდება და რაც შეეხება ეხა თვითონ მოსახლეობის მოსაზრებებს, რომ ეს სამუშაოები, კონკრეტული სამუშაოები შეიძლება უფრო მალე განხორციელდეს ან რაღაცა პროექტი დროში გაიწელა, ასე აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, როდესაც მიმდინარეობს კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტის დაგეგმა, სანამ უშუალოდ სამუშაოებს დავიწყებთ. აქ ჩვენ რამოდენიმე ფაქტორს ვიღებთ ხედველობაში, მათ შორის ერთ-ერთი პირველი პრიორიტეტი არის ამ სამუშაოების წარმოების შედეგად მოსახლეობას რაც შეიძლება ნაკლები დისკომფორტი შეუქმნათ, როგორც გადაადგილების კუთხით, ასევე ხმაურის კუთხით და ასე შემდეგ. აი ხა კახეთის გზატკეცილი ვახსენეთ, გაცილებით უფრო მარტივი იყო ჩვენთვის, როგორც დროის ამბავში, ასევე სამუშაო შესრულების ნაწილში, მთლიანად მომხდარიყო კახეთის გზატკეცილის ჩაკეტვა, შეგვეყვანა რამოდენიმე კომპანია, გაგვეხსნა დიდი სამუშაო ფრონტი და დროშიც გაცილებით დამეთანხმებით უფრო მალე მორჩებოდა, თუმცა ეს არ იქნებოდა სწორი დაგეგმა, ვინაიდან ერთია კონკრეტული სამუშაოების შესრულება და მეორე არის ეს რამდენად თავსებადია მოსახლეობასთან. იმიტომ რომ ამ მთლიანი გზატკეცილის ჩაკეტვით პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მივიღებდით სრულ სატრანსპორტო კოლაფსს, იმიტომ რომ უამრავი მანქანა გადაადგილდება დღის განმავლობაში კონკრეტულად ამ გზატკეცილზე. ამიტომაც მივიღეთ თავიდან პირველ ეტაპზე გადაწყვეტილება, რომ კახეთის გზატკეცილს დღეს უკვე იცის მოსახლეობა, მაგრამ იქამდე შეიძლება არც ცოდნოდათ ჰქონდა სათადარიგო ზოლები, ფაქტურად სახელი იყო მხოლოდ, თორემ პრაქტიკულად გავლა შეუძლებელი იყო. პირველ ეტაპზე გაკეთდა ეს სათადარიგო ზოლები, რათა ძირითადი გზატკეცილის რეაბილიტაციის დროს საავტომობილო მოძრაობა გადაგვერთო ამ დამხმარე ნაწილზე, კი ბატონო, და სწორედ ესეთი ფაქტორების გათვალისწინებით ხდება ხოლმე სამუშაოების გარკვეული პერიოდით გახანგრძლივება, თუმცა ეს ყოველივე ხდება ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ რაც შეიძლება ნაკლები დისკომფორტი შეუქმნათ მოსახლეობას. იგივე იცით, ეხლახანს დავასრულეთ ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია, აქაც მარტივი იყო ამდგარი ყავი და მთლიანად ჭავჭავაძის გამზირი ჩაგვეკეტა, თუმცა იცით, რომ ესე არ მოხდა, მოხდა მონაკვეთებად მთლიანი გამზირის ჩაკეტვა, ვინაიდან ხალხს საკუთარ საცხოვრებელ სახლებამდე მიწვდომადობის საშუალება ქონოდა. ასევე ერთი ფაქტორი მინდა აღვნიშნო, რომ მნიშვნელოვნად შეცვლილი არის უშუალოდ მოსახლეობის დამოკიდებულება ამ მიმართულებით. აი ხა ჭავჭავაძის გამზირი ვახსენეთ, სამუშაოები როდესაც წარმოებს 24 საათიან რეჟიმში, ბუნებრივია ხა ღამის განმავლობაშიც არის გარკვეული ხმაური და დისკომფორტი. თუმცა ამ ყველაფერს სრულად გაგებით შეხვდა მოსახლეობა, პირიქით თვითონვე ხედავდნენ რა სამუშაოები მიმდინარეობდა და მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ზოგადად ჩვენი ქალაქის მოსახლეობას ესეთი გვერდში დგომის და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადო. კი ბატონო, საუბრობთ აი ამ გზის, აი ამ ხელა მასიური სამუშაოები და მასშტაბური სამუშაოებია ეს, მაგრამ ხშირად სხვადასხვა მონაკვეთზე მაინც არის პრობლემები და მაგალითად ეს ჩანს, როდესაც უხვინალეკი საკმარისია მოვიდეს, რომ დაიტბოროს. მაგალითად ერთ-ერთი ასეთი ეს არის ბოლო ვიდეოები, რომელიც მასიურად გავრცელდა სოციალურ ქსელში, ეს იყო როდესაც დიდი ღომში გუდვილის მიმდებარე ტერიტორია დაიტბორა. რა პრობლემა არის აი აქ და რატო დგას ეს პრობლემა? ზოგადად დედაქალაქისთვის, ჩვენთვის, მერიისთვის ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა რჩება ჯერჯერობით ეს სანიაღურე ქსელის, წყალარინების ქსელის გაუმართავობა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი წლების მანძილზე გროვდებოდა ეს პრობლემები და ბუნებრივი ამ ყველაფრის ერთ თვეში ან ერთ წელიწადში გადაწყვეტა შეუძლებელი არის. ეს კონკრეტული ლოკაცია, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არ არის მხოლოდ იმ ადგილის პრობლემა. აქ ჩვენც ახლა ბოლო თვეების განმავლობაში უხვინალეკის დროს თვალყურს ვადევნებდით და ვხედავდით, რომ ეს იყო ერთ-ერთი პრობლემური არეალი. მინდა ვთქვა, რომ პირველივე წუთიდან საბურთალოს რაიონის გამგეობა, მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახური და თბილისის ჯგუფი მობილიზებულები იყვნენ მოსახლეობას ყოველგვარი ყველანაირი დახმარება აღმოუჩინეთ, თუმცა ეს იყო ერთჯერადად, მაგრამ ეს ბუნებრივია, ზოგადად ამ პრობლემას ვერ გადაჭრის. მაგ მიმართულებით შექმნილი გვაქვს სამუშაო ჯგუფი, როგორც უკვე ვთქვი, ეს არ არის კონკრეტულად გუდვილის მიმდებარე ტერიტორიის პრობლემა, ეს არის თითქმის ნახევარი დიდი დიღმის პრობლემა, ვინაიდან ის ქუჩები, რომელიც მოასფალტებულია, პრაქტიკულად არ არსებობს სანიაღურე ქსელი და როდესაც უხვინალეკი მოდის, ყველაზე უფრო დაბალ წერტილს წყალი პოულობს ამ არეალში და სწორედ ამიტომ ხდება იქ უხვი რაოდენობით ამ ნალექის დაგროვა. ანუ იქ ხა დამატებით თავიდან სანიაღურე სისტემები უნდა გაკეთდეს, იქ ახალი გაკეთება. რა თქმა უნდა,
არა მაგ ლოკაციაზე სანიღურის აი კარა ანუ პრობლემა დიდი ღობში დაახლოებით 3 წლის წინ გავაკეთეთ პეტრიცის სახელობის ქუჩა სადაც სანიღურის სისტემაც გამართულად მუშაობს იქ არანაირი პრობლემა არ არის მაგრამ აი სწორედ მაგიტომაც რომ სამუშაოები რიგ შემთხვევებში ხორციელდებოდა მხოლოდ ზედაპირულად ასფალტის საფარის განახლებით და არ ხდებოდა ძირეულად მიწისქვეშა კომუნიკაციების შეცვლა ეს ფაქტობრივად თავს იყრის და მეორე უკვე ამ ფორმით იჩენს. ეს როდი შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს დაახლოებით? იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, როგორც უკვე ვთქვით, ახლა ჯგუფი შექმნილი არის, მუშაობთ საპროექტო გადაწყვეტილებებზე, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, აქ მხოლოდ იმ ლოკაციაზე არ უნდა ჩატარდეს სამუშაოები, აქ არის რამოდენიმე ადგილი, საიდანაც ეს წყალი საბოლოო თავს იყრის ამ ადგილზე და ანუ შესაბამისად უკვე ამ საპროექტო დოკუმენტაციის სრულყოფილად შედგენის შემთხვევაში დავიწყებთ ფიზიკურ სამუშაოებს. კი ბატონო, მოდით მარშალ გელოვანის და მაჭავარიანის ქუჩების მშენებლობასთან დამაკავშირებელ ქუჩების მშენებლობასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებითაც ხშირად ისმის შეკითხვა, რომ როდის დასრულდება? რა ეტაპზეა ახლა ეს მშენებლობა და როდისთვის ვარაუდობთ რომ დასრულდება? რა შეეხება მარშალ გელოვანისა და მაჭავარიანის ქუჩის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობას, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ურთულესი პროექტი ჩვენი ქალაქისთვის, ვინაიდან პრაქტიკულად თქვენ იცით, რომ სრულიად ახალი გზა შენდება, იქ ადრე არ ყოფილა და ანუ რაღაცის რეაბილიტაცია ხდება, ანუ ახლის მშენებლობა ხდება. ზოგადად ეგ არეალი არის სტაბილიზაციაში მყოფი მეწყერული არეალი. შესაბამისად, მან როდესაც საპროექტო და სამშენებლო გადაწყვეტილებებს ვიღებთ და ვახორციელებთ ხელდელობაში, ვიღებთ ამ ფაქტორებსაც, რომ ეს გზა ხომ არ კეთდება 5 და 10 წლისთვის, ამან უნდა გაუძლოს 10 წლეულებს, იქ გადაადგილება უნდა იყოს სრულად უსაფრთხო. ძირითადი სამუშაოების დიდი ნაწილი შესრულებული არის, აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს 24 საათის განმავლობაში მან სამუშაო პროცესი და დაახლოებით ჩვენი ვარაუდით თუ რაიმე უთვალისწინებელი ახალი რამ არ აღმოჩნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 4 თვეში გავხსნით სრულად ამ ახალ გზას და შესაბამისად ეს გზა იქნება ძალიან დიდი შვება ვაშლიჯვარში მცხოვრები ხალხისთვის, ლისისტვის მიმდებარე მცხოვრები ხალხისთვის ნუცუბიძეზე, რომლებიც უპრობლემოდ შეძლებენ გადაადგილებას მარშალ გელოვანისა და მტკვრის მარჯვენა სანაპიროს მიმართულებით. კი ბატონო, აი მეწყერ საშიში ახსენეთ თქვენ და ასეთი თბილის რამდენიმე ადგილი აქვს, ეს არის იგივე ვაშლიჯვრის ფერდი, შეშელიძის ქუჩაზე ქუჩის მიმდებარე ტერიტორია და ეს არის წყნეთის გზა. აი შეშელიძესთან დაკავშირებით ჩვენ რამდენიმე გადაცემის განმავლობაში ვწავდით ამ შეკითხვას, იგი გამაგრებითი სამუშაოები ახლაც მიმდინარეობს. როდის მოიხსნება საბოლოოდ ვისი მოხსნა შეიძლება პრობლემის აი ამ ლოკაციებზე და აქვე კითხავთ რამდენად არის საშიშროება აი ეს ნაპრალები რომლებიც ჩვენ დაახლოებით 1-2 თვის წინ იქ მაჭავარიანის ქუჩის მიმდებარე. კი ბატონო, მაჭავარიანის ქუჩაზე. პირველი დავიწყოთ შეშელიძის ქუჩაზე და მიმდებარეთ არსებული მეწყერული პროცესებით. ეს პრობლემა ზოგადად სათავეს იღებს დაახლოებით 80-იანი წლებიდან, ეს პროცესი არ დაწყებულა 1-2 ან 5 წლის წინ. და სწორედ ამ პრობლემის გადაუწყვეტობლობით მივედით იმ შედეგამდე, რაც რეაბილიტაციის დაწყებამდე ქონდა, რომ რა სურათი იყო, რომ შეშელიძის ქუჩაზე ტროტუარზე საფეხმავლო გადაადგილება თითქმის კი არა და შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მიწის მასით იყო სრულად დაფარული. ასევე ამ შეშელიძის მეწყერის ზედა ნაწილში არის 3 მაღალსართულიანი საცხოვრებელი სახლი და რეალობა არსებობდა იმისი, რომ აქრო სასწრაფო სამუშაოები არ დაგვეწყო, უკვე ექსპერტების რეკომენდაციებიც იყო, რომ სასწრაფოდ აქ თუ სამუშაოებს არ დავიწყებდით, მოგვიწევდა ამ 3 მაღალსართულიანი საცხოვრებელი სახლიდან მოსახლეობის ევაკუაცია, იმიტომ რომ იმდენად მასშტაბური იყო საფრთხე, რომ ამ 3 კორპუსაც უკვე შეუქმნიდა საფრთხეს. ამიტომ დაუყოვნებლივ მივიღეთ გადაწყვეტილება, შედგა შესაბამისი პროექტი, დაიწყეთ სამუშაოები, 21 მილიონი ლარი დაიხარჯა მიმართულებით დედაქალაქის ბიუჯეტიდან, თუმცა დღეის მდგომარეობით შემიძლია სრული პასუხისმგებლობა ვთქვა, რომ იქ არანაირი საფრთხე აღარ არსებობს. უსაფრთხო არის როგორც იმ სასახლეებში საცხოვრებლად და ასევე შეშელიძის ქუჩაზე გადაადგილებისთვის. სამუშაოებიც უკვე დასკვნით ეტაპზეა, დასრულდება, დაახლოებით 2 თვეში უკვე სრულ
გაავლა დამთავრებული იქნება სარეაბილიტაციო გამაგრებითი სამუშაოები. რაც შეეხება მაჭავარიანის ქუჩის მიმდებარედ რამოდენიმე თვის წინ დაწყებულ მეწყერულ პროცესებს, ნუ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს არის ზოგადად სტაბილიზაციაში მყოფი მეწყერული არეალი. როგორც კი მოხდა ამ პროცესების გააქტიურება და გაჩნდა ის პირველი ნაპრალები, იმ წუთიდანვე მივიღეთ მერიამ გადაწყვეტილება, რომ მაჭავარიანის ქუჩაზე შეგვეზღუ და აგვეკრძალა სრულად გადაადგილება მათივე მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე. ეგრევე დაუყოვნებლივ მივიღეთ გადაწყვეტილება მონიტორინგის, 24 საათიანი მონიტორინგის დაკვირვების, რომ გვენახა თუ რა სისწრაფით პროგრესირებდა ეს ნაპრალები. ასევე იმ ლოკაციაზე მოხდა უკვე მუდმივ მონიტორინგის შესაბამი სპეციალური სისტემის დამონტაჟება და უკვე ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ 24 საათიან რეჟიმში გავუწიოთ იმ კონკრეტულ არეალს მონიტორინგი, თუმცა იქ მხოლოდ მონიტორინგი არ გაკეთებულა. გაკეთდა პირველი რიგის, აი ფორს მაჟორული სიტუაციიდან გამომდინარე პირველი ეტაპის სამუშაოები. ბუნებრივია, როდესაც ამ ხელა მასშტაბის და ამ სირთულის საქმე, ანუ მეწყერთან გვაქვს საქმე, იქ ვერ დავიწყებდით ჩვენ თვეობით პროექტების გაკეთებას, ანუ უკვე ქმედითი ნაბიჯები იყო დაუყოვნებლივ გადასადგმელი. ამიტომ ის პირველი ეტაპის სამუშაოები შემიძლია გერმანელებთან ერთად, გერმანელი ჩვენი კოლეგების ჩართულობით და ჩვენი ექსპერტების ჩართულობით მოხდა დაუყოვნილ სამუშაო ჯგუფის შექმნა. ის გადაწყვეტილებების მიღება, რაც შეიძლება პირველ ეტაპზე დაუყოვნებლივ განხორციელებულიყო, ეს პირველი ეტაპის სამუშაოები წარმატებით შესრულდა, მოსახლეობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამ მეწყერის ქვედა ნაწილში, მაჭავარიანის ქუჩაზე, გადის სამი მაღალი წნევის მაგისტრალური წყალსადენის მილები, რომელიც დედაქალაქს წყლით ამარაგებს. რეალური საფრთხე იყო იმისა, რომ ამ მილებსაც გარკვეული საფრთხე შექმნოდათ და ეს უკვე უფრო დიდ პრობლემებში გადაიზრდებოდა, რომ რეალურად ქალაქის წყალმომარაგება მოგვიწევდა უკვე გრაფიკით. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ დაუყოვნებლივ რეაგირებამ და იმ პირველი ეტაპის სამუშაოები, რაც იქ უკვე ჩატარდა, შედეგი გამოიღო. იქ არანაირი საფრთხე არ არის. ჩვენ რამოდენიმე დღეში ველოდებით უკვე დეტალურ პროექტს და ექსპერტებულ პროექტს, რომლის მიხედვითაც უკვე დაიწყება მეორე ეტაპის სამუშაოები, რათა ის ლოკაცია იყოს მუდმივად წლების განმავლობაში უსაფრთხო და დაახლოებით გეგმა გვაქვს ესეთი, რომ ორ თვე ნახევარში მაჭავარიანის ქუჩაზე მოძრაობა აღვადგინოთ. ბუნებრივია, პირველ რიგში ჩვენც გვეჩქარება იქ დროზე აღდგეს ამ ავტომობილო მოძრაობა, თუმცა პირველი ფაქტორი არის, რომ ის იყოს გადაადგილებისთვის სრულიად უსაფრთხო. კი ბატონო, მე დარწმუნებული ვარ, ადგილობრივ მცხოვრებლებსაც აქვთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თავიდანვე თქვენ ამ პროექტში ჩართეთ ადგილობრივი მოსახლეობა. ანალოგიური მდგომარეობა არის თვითონ ბაგები წყნეთის მონაკვეთზეც, სადაც ბოლო წლების განმავლობაში რამოდენიმეჯერ მოხდა მიწის მასის ჩამოშლა. ზოგადად თბილისს რომ შევხედოთ, გეოგრაფიულად ისეთ არეალში მდებარეობს, სადაც ხშირად არის კონკრეტულ ქუჩებში, უბნებში გარკვეული მიწის მასის თუ მეწყერულ პროცესების გააქტიურება. ანუ კარგი ინფორმაცია გვაქვს ამ მიმართულებითაც, რომ რამოდენიმე დღის წინ უკვე ჩვენ ხე შეკვლება გავაფორმეთ ერთ-ერთ კომპანიასთან, რომელიც უკვე დაიწყო მეწყე საწინააღმდეგო ღონისძიებები, დაახლოებით 80-მეტრიანი კედელი უნდა გაკეთდეს ხიმიჯოვანი პრინციპით და ჩვენი ვარაუდით 4 თვეში სრულად დამთავრდება მან სამუშაოები. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მოსახლეობისთვის უფრო გასაგები რომ იყოს, რომ ეს არ ნიშნავს, რომ ამ 4 თვის განმავლობაში გადაადგილება საფრთხის შემცველია. პირველი რიგი სამუშაოები იმ პროცესის გააქტიურებისთანავე იმ დღესვე განხორციელდა, მოეწყო შესაბამისი ეგრეთ წოდებული ლეგოს კედლები, რათა იქ მოძრაობა გაგვეხსნა და ყოფილიყო სრულიად უსაფრთხო. კი ბატონო, პრეზენტაციის კიდევ ერთი მთავარი თემა, ეს არის ხიდები და გზაგამტარები, რაც რეალურად უნდა განტვირთავს ხოლმე იმ საცობს, რომელზეც მოსახლეობა მუდმივად ჭირვეულობს და თქვენც ხშირად ამბობთ, რომ ეს პრობლემა რეალურად არის. ასეთი სტატისტიკა იყო, რომ 3 წელიწადში აშენებული 3 გზაგამტარი და 9-ით ჩაუტარდა რეაბილიტაცია. ასევე იგეგმება ბაგები უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა. როდის დაიწყება რეალურად ეს სამუშაოები, იმიტომ რომ რაც უფრო ჩქარა დაიწყება, მით უფრო მალე განვითარდება სიტუაცია. ეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის ჩვენი ქალაქისთვის, სრულიად ახალი 4-ზოლიანი საავტომობილო ხიდის მშენებლობა უნდა დაიწყოთ. რაც შეეხება სამუშაოების დაწყებას, უახლოეს პერიოდში ვიწყებთ უკვე, ხელშეკრულება გაფორმებული არის, 28 მილიონი ლარი არის ამ პროექტის ბიუჯეტი და დაწყებიდან 2 წელიწადში სრულად დამთავრდება სამუშაოები და ეს ხიდი იქნება სატრანსპორტო გადაადგილების ხრივ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კვანძი, ვინაიდან
მაიდან, როგორც აღვნიშნეთ, უნივერსიტეტის ქუჩასა და ბაგებს შორის იქნება დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდი. რაც შეეხება ზოგადად გზაგამტარებს და არსებული ხიდების რეაბილიტაციას, ამ მიმართულებითაც დიდი სამუშაოები განხორციელდა ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში. როგორც აღნიშნეთ, 10 ხიდის რეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა, მოეწყო ცინცაძისა და კარტოზიას ქუჩების კვეთაზე ახალი ორდონიანი საავტომობილო გზაგამტარი, მუდმივად იცის მოსახლეობა, ვინც მაგმართულებით გადაადგილდებოდა, რომ აქ იყო მუდმივი პრობლემა საცობების ხრივ. იქ ცხოვრობდა ვიცი. და რეალურად ამ პროექტის ამ განხორციელების მერე იქ საცობის პრობლემა აღარ არსებობს და მოგვარებული არის. ანალოგიური მდგომარეობა ჰქონდა სარაჯიშვილისა და გელოვანის დამაკავშირებელ ქუჩების კვეთაზე. იქაც გაკეთდა ორდონიანი საავტომობილო კვანძი მოეწყო და იქაც ანალოგიურად მოგვარდა კონკრეტულად იმ ლოკაციაზე საცობების პრობლემა, ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდს. ერთ-ერთ ურთულეს მდგომარეობაში იყო ტექნიკური თვალსაზრისით ეს ხიდი, ვინაიდან დაუყოვნებლივ აუცილებლობა იყო იქ სამუშაოების დაწყების, წინააღმდეგ შემთხვევაში მოგვიწევდა უშუალოდ ამ ხიდის ჩაკეტვა და ეს კიდე ცალკე პრობლემებს გამოიწვევდა ქალაქისთვის. ასევე მდინარე გდანულაზე სარაჯიშვილის გამზირზე მოხდა არსებული ხიდის რეაბილიტაცია, თუმცა რეალობაში ეს ხიდი მთლიანად დაიშალა და ახალი ხიდი აშენდა და ამ მიმართულებით ზოგადად ვიცით, რომ სატრანსპორტო გადაადგილების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს ჩვენი ქალაქისთვის ასრულებს ეს ხიდები და დიდ ყურადღებას ვაქცევთ, რომ თუ კისადმე ავარიული ხიდი არის, რაიმე სახის სამუშაოები არის განსახორციელებელი, მუდმივად ვახორციელებთ ამ მიმართულებით სამუშაოებს. კი ბატონო, თბილისში ძალიან ბევრია ავარიული საცხოვრებელი სახლები, ეს არის როგორც მრავალბინიანი შეულებრივი საცხოვრებელი კორპუსები, რასაც ვეძახით, და ეს არის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ობიექტები და სახლები. სარემონტო და გამაგრებითი სამუშაოები. რამდენად უსაფრთხოა აი ამ სტატისტიკა, რომელიც თქვენ გაქვთ, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ, მათი ბინადრობა და რა არის სირთულე? და ამასთან ერთად პარალელურად ერთდროულად რამდენი ასეთი სახლში მიმდინარეობს გამაგრებითი სამუშაოები? ესეც ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა არის ჩვენთვის, ეს ავარიული საცხოვრებელი სახლები. 4 წლის განმავლობაში განხორციელდა დაახლოებით 360-მდე საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაცია, გამაგრება. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს 65-მდე საცხოვრებელი სახლის გამაგრებით სამუშაოები, რომელიც წლის ბოლომდე ვარაუდობთ, რომ დავასრულებთ. ზოგადად ვიცით, რომ თბილისი არის ერთ-ერთი ძველი ქალაქი, ხო, შესაბამისად მათ შორის ეს სახლებიც არის ათწლეულების წინ აშენებული. არის სახლები, რომელსაც ექსპლუატაციის ვადაც გასული აქვს. გვაქვს განსაკუთრებით ძველ თბილისში ისეთი მდგომარეობა, რომ კონკრეტულ სახლებში ხალხის ცხოვრება არის საფრთხეშემცველი. ესეთ შემთხვევაში პირველი, რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ ეს მოსახლეობა გავყავს ალტერნატიულ საცხოვრებელ ფართებში, რომლის ქირის საფასურსაც მთლიანად მეია შესაბამის რაიონის გამგეობასთან ერთად დაფინანსებს. გარდა ამისა არის ისეთი კორპუსები, სადაც საცხოვრებლად არ არის საფრთხეშემცველი, თუმცა საჭირო არის და უცლებელი არის სარეაბილიტაციო გამაგრებით სამუშაოების განხორციელება. იქაც, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეხლაც ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს 65 სახლის გამაგრება და ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ, როგორც სამუშაოების ხრივ, ასევე ბიუჯეტის დაფინანსების ხრივ ამ ნაწილს. აი ესეთ კაპიტალურ, ეხლა რასაც მაყურებელი ეკრანზე ხედავს, აი ესეთ კაპიტალურ გამაგრებით სამუშაოებს საჭიროებს ასეთი მძიმეა რეალურად სურათი? რეალურად ესეთ სამუშაოებს საჭიროებს, ვინაიდან ფაქტურად მეოთხე ხარისხის ავარიული სახლები და კორპუსები, რაც თბილისის მასშტაბით გვაქვს, პირველ რიგში ვაკეთებთ ამ სახლებს და ვინაიდან ეს არის უკვე აი ურთულესი მდგომარეობა, რომ შეიძლება რაღაცა მდგომარეობის გაუარესების შემთხვევაში მოხდეს ამ სახლების ჩამოშლა. შესაბამისად, პირველი ვიღებთ გადაწყვეტილებას, რამდენად უსაფრთხოა იმ კონკრეტულ საცხოვრებელ სახლში მოსახლის ცხოვრება. თუ უსაფრთხო არის, მაშინ ვიწყებთ გამაგრებით სამუშაოებს იმგვარად, რომ საფრთხეშემცველი არ იყოს, ხოლო ისეთ შემთხვევებში, როდესაც არის უკვე ჩამოშლის პირას არის, იმას გამაგრებამდე უნდა გავიყვანოთ მოსახლეობა და ესეთი სახლებიდან დაუყოვნებლივ მაგრამ გამაგრებითი და აი ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ ის არ შეგვიძლია თქვა, ხო, რომ 100%-იან
უსაფრთხო იქნება შეგვიძლია ცხოვრება. მიზანიც ეგ არის რომ იმ კორპუსში და იმ საცხოვრებელ სახლში ცხოვრება იყოს უსაფრთხო. სხვა შემთხვევაში გადახდილი თითოეული ლარი იქნებოდა არამიზნობრივად გახარჯული და ამიტომაც თვითონ მოსახლეობის ჩართულობა მე ვგულისხმობ აი მაგალითად რამდენ პროექტზე ვისაუბრეთ ხო გზები, ხიდები, აგრეთვე კორპუსების გამაგრებითი სამუშაოები და ასე შემდეგ. რამდენად არის მოსახლეობის ჩართულობა, ანუ რამდენად ითვალისწინებს მერია წერილებს, მოსაზრებებს, საყვედურებს თუნდაც რომ დაგაგვიანდა და უშაც რაღაც მისვლან ასე შემდეგ. რამდენად არის ჩართული მოსახლეობა? პირველი უნდა დავიწყოთ იმით რომ დედაქალაქის მერიას აქვს რესურსი, ხო? ეს არის ფინანსური რესურსი. ეს რესურსი არ არის შეუზღუდავი და კიდევ ერთხელ ვამბობ ამ ქალაქის განახლება და არ შეიძლება ერთ წელიწადში გაკეთდეს, ხო? ანუ ყველაფერს აქვს თავისი ეტაპები, თავისი შესაძლებლობები, თუმცა როდესაც მოსახლეობის განცხადებები შემოდის, არა მარტო მოსახლეობის განცხადებები, არამედ ჩვენი სამსახურები უწევენ მონიტორინგს, აკურდებიან კონკრეტულ კორპუსებს, შემოწმებას აკეთებენ და ამის შემდგომ, როდესაც ხედავთ, რომ არის პირველ ეტაპზე უკიდურესად ძიმე მდგომარეობა, ვიწყებთ ესეთი კორპუსების გამაგრება, სადაც ან საფრთხის შემცველი არის, ან შეიძლება უახლოს პერიოდში გახდეს მოსახლეობის საფრთხის შემცველი. ბუნებრივია, ხა როდესაც შემოდის განცხადება და არის პირველი ხარისხის ავარიული კორპუსი, ამ მიმართულებით რესურსის დახარჯვა ჯერჯერობით ვერ ხერხდება, ვინაიდან იმ სახლებზე უფრო მწვავე მდგომარეობაში არის გაცილებით სხვა სახლები და ლოგიკურიც არის, რომ ჯერ უნდა გაკეთდეს ის სახლები, სადაც გაცილებით უფრო რთული მდგომარეობა და შემდგომ ეტაპზე ის სახლები, სადაც ავარიულობის ხარისხი არ არის ისეთი მაღალი. კი ბატონო, პროექტი ახალი თბილისი. ეს არის პროექტი, რომლის ფარგლებშიც თბილისის ასე ვთქვათ ისტორიული უბნების რეაბილიტაცია მიმდინარეობს და ეს პრეზენტაცია, სადაც გამართა ეს ინფრასტრუქტურის განვითარების პოლიტიკის პრეზენტაცია ორბელიანის მოედანზე იყო და ნახა ეს კუშინ მაყურებელმა. აი დღეს მაგალითად გაიხსნა დედაენის და 9 მარტის ბაღი. კიდევ რა პროექტებზე შეიძლება ვისაუბროთ აი ამ პროექტის ფარგლებში? ზოგადად ჩვენ შეხვედრის დასაწყისში ვისაუბრეთ ამ დედანის და 9 მარტის ბაღების რეაბილიტაციაზე და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი მართლაც უმშვენიერესი რეაბილიტირებული ლოკაციები შეემატა ჩვენს ქალაქს და ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი გარდა ინფრასტრუქტურული მიმართულებისა არის გამწვანებითი სამუშაოები, გამწვანების მიმართულება, რომ რაც შეიძლება მწვანე გახდეს ქალაქი ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღ გარემოში უწევდეს თითოეულ ამ ქალაქის მოსახლეს ცხოვრება. შესაბამისად ესეც ერთ-ერთი აი ნამდვილად საჩვენებელი პროექტი არის, როგორც კი უკვე თანამედროვე სტანდარტებით არის ეს ორივე პარკი მთლიანად გაკეთებული. გარდა ამისა, რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ინფრასტრუქტურის მიმართულებით ჰქონდა პრეზენტაცია ორბელიანის მოედანზე. ესეც აი ნამდვილად ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი არის დედაქალაქისთვის, თავისი ისტორიულიდან გამომდინარე, დაახლოებით 22 შენობა ნაგებობის რეაბილიტაცია მოხდა, საიდანაც 13 იყო ისტორიული სტატუსის მქონე შენობა, 80 მილიონი ლარამდე დაიხარჯა ამ კონკრეტული არეალის რეაბილიტაციაში. გარდა ამისა, აქტიურად მიმდინარეობს გუდიაშვილის მოედნისა და მიმდებარე ქუჩების არეაბილიტაციო სამუშაოები. მნიშვნელოვანი არის, რომ 30 შენობიდან, რომელიც გუდიაშვილის მოედანზე მდებარეობს, 22 არის ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე შენობა ნაგებობა. ასევე სამუშაოების მიმდინარეობის პროცესში მოხდა არქეოლოგიური ნიმუშების აღმოჩენაც, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს ამ კონკრეტული მოედნის ისტორიას და ქალაქისთვის მნიშვნელობას. ამ გუდიაშვილის მოედანზეც სამუშები, როგორც ვთქვით, აქტიურად მიმდინარეობს. რამოდენიმე თვეში დაგეგმილი გვაქვს, რომ სრულად დავამთავროთ რეაბილიტაციო სამუშაოები. გარდა ამისა, განხორციელდა ქალაქში ერთ-ერთი ისტორიული ძეგლის რეაბილიტაცია, დარეჯანის სასახლის რეაბილიტაცია, სადაც სავალალო მდგომარეობა იყო. ეს დარეჯანის სასახლის თვითონ ეს გალავანი ნაწილი ჩამოშლილი იყო, იყო გრუნტის წყლები, რომელიც საფრთხეს უქმნიდა ამ ყველაფერს. რეაბილიტაციის შემდგომ სრულად განახლდა თვითონ ეს გალავანი, მოხდა ამ სპეციალური სადრენაჟე სისტემების მოწყობა, რათა მომავალშიც იგივე პრობლემა არ იყოს, სამონასტრო კომპლექსის განახლება, თანამედროვე ტიპის სანათები, გამწვანება და ასე შემდეგ. ეს პროექტი როდის დასრულდება? ეს დასრულებული არის, ეს განხორციელებული და დასრულებული არის და უკვე
არანაირი სამუშები არ მიდინოს, დასრულებული არის. გარდა ამისა, განხორციელდა და ჩატარდა ნარიყალას ციხის პირველი ეტაპის სამუშაოები, რომელიც იყო ურთულეს მდგომარეობაში. იქაც ანალოგიურად ჩამოშლილი იყო გალავანის დიდი ნაწილი. ეს სამუშაოები უკვე დასრულებული არის, თუმცა ნარიყალას ციხეზე საუბრისას უნდა აღვნიშნოთ, რომ საჭირო არის მეორე ეტაპის, ანუ დარჩენილი ნაწილის სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელება, რომლის პროექტის თბილისის განვითარების ფონდს უკვე შეძენილი აქვს. ამ სამუშაოების ღირებულება არის დაახლოებით 10 მილიონი ლარი და შესაბამისად საჭირო ფინანსების არსებობის შემთხვევაში უკვე ამასაც დაიწყებთ. ასევე მიმდინარეობს მოსწავლეთა სასახლის რეაბილიტაცია. ეს მოსწავლეთა ახალგაზრდობის სასახლის პროექტთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, იმიტომ რომ იყო ეს ძალიან სავალალო მდგომარეობაში იყო ეს შენობა, მე პირადადაც მინახავს, არა რა სტადიაშია სარემონტო სამუშაოები და როდის დასრულდება? რა შეეხება მოსწავლეთა სასახლეს, ყველამ ვიცით რა ისტორიის და რა სტატუსის მქონე არის ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ისტორიისთვის. ამიტომ ის ადამიანი, ვინც ერთხელ მაინც არის ამ შენობაში ნამყოფი, თვითონაც ნახავდა, რომ თითოეული წვიმის დროს, ნალექიანი ამის დროს, ჩვეულებრივად ჩამოდიოდა წყალი და ყოველდღურად ზიანდებოდა იქ არსებული ინფრასტრუქტურა. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაუყოვნებლი მომხდარიყო ამ ძეგლის, ამ შენობის სარესტავრაციო სამუშაოების დაწყება. აქტიურად მიმდინარეობს დღეისდგომარეობით უკვე სამუშაოები. ამ პროექტის ღირებულება არის დაახლოებით 33 მილიონი ლარი. სამუშაოების მოცულობიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ამბობ, მიუხედავად სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, ყველამ ვიცით, რომ მასშტაბური შენობა ნაგებობა არის და 2023 წლისთვის სრულად დამთავრებული იქნება ყოველგვარი სამუშაოები და განახლებული კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ძეგლი შეემატება ჩვენს ქალაქს. არანაკლებ ისტორიის მქონეა აბრეშუმის მუზეუმიც, ძალიან დიდი კავკასიაში. რა ხდება ამ შენობის ირგვლივ? აბრეშუმის მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც უკვე დაწყებული არის, მიმდინარეობს. პირველ ეტაპზე მოხდა ეზოს ინფრასტრუქტურის შეცვლა, მიწისქვეშა კომუნიკაციებს გულისხმობ. როდესაც იქ მივედით, ნუ ყველამ ვიცით, ვინც იქ ერთხელ მაინც არის ნამყოფი, რომ არის უნიკალური რეგიონის მასშტაბით ეს მუზეუმი, იქ დაცული ნიმუშებიდან გამომდინარე. შესაბამისად, მართლაც უდგომარეობაში იყო და გადარჩენა საჭიროებდა ეს შენობა და ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, 3.300.000 ლარი ჯდება ამ პროექტის განხორციელება. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ პროექტის დაფინანსებაში ჩართული არის ფრანგული მხარეც, რისთვისაც მინდა მათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო. და როგორც უკვე ვთქვით, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები და ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით წელიწად-ნახევარში ეს სამუშაოები სრულად იქნება დამთავრებული და ერთ-ერთი ნამდვილად საჩვენებელი პროექტი იქნება ჩვენი ქალაქისთვის. ასევე არ შემიძლია არ ვთქვა თაბუკაშვილის ქუჩაზე არსებული შენობა, ეგრეთ წოდებული კადეთთა კორპუსი, რომელიც ესეც ერთ-ერთი დიდი ისტორიის მატარებელი შენობა არის, სადაც დაახლოებით 90-მდე ოჯახი ცხოვრობს. თუმცა ეს ცხოვრობს ხმამაღალი ნათქვამია, ვინაიდან დიდი ნაწილი ამ შენობის ჩამოშლილი იყო და ამ ხალხს წლების მანძილზე უწევდა ქირით სხვა საცხოვრებელ პარკში ცხოვრება. ამიტომაც ამ პროექტის სამუშაოებიც გადაწყვეტილება მიღებულია, მიმდინარეობს სამუშაოები და მომდევნო წლის ბოლოსთვის გვაქვს დაგეგმილი, რომ სრულიად ახალი განახლებული კიდევ ერთი ლოკაცია შევმატოთ ჩვენს ქალაქს. კი ბატონო, დედაქალაქის მერმა ამ პრეზენტაციაზე თქვა, რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ არის კიდევ პროექტები, რომლებიც გასაკეთებელია, დასაწყებია და დასასრულებელია. რას გულისხმობდით პრეზენტაციაზე აი ამ პროექტებში, რომლებიც კიდე უნდა დაიწყოთ, დასრულდეს წელს 2022-ში, 3-ში და ასე შემდეგ? კი, ბუნებრივია, ეს პროექტები არ არის ის პროექტები, რომლითაც ქალაქში პრობლემა გადაწყდა, ხო? უამრავი გამოწვევა არის, უამრავი პრობლემა არის ქალაქის მასშტაბით, რომელსაც ეტაპობრივად მოგვარება ჭირდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ ახლა და ინფრასტრუქტურის კუთხით გვაქვს ბევრი მასშტაბური პროექტი შეძენილი, რომელიც დღეს უკვე მერიაში გვაქვს ეს დოკუმენტები და საჭირო არის ამ სამუშაოების მომავალში დაწყება. გარდა ამისა, რამოდენიმე ხვილი პროექტი არის, ინფრასტრუქტურული პროექტი ქალაქში, რომელიც დღეს მიმდინარეობს და რომელზეც ვისაუბრეთ. ეს არის გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია, იგივე მაჭავარიანისა და გელოვანის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა. როგორც ვთქვით, უკვე უახლოეს პერიოდში ვაპირებთ ისნის რაიონში ქეთევანწამებულის გამზირის სრულ რეაბილიტაციას, ასევე უნივერსიტეტის ქუჩასა და ბაგებს შორის დამაკავშირებელი ახალი ხიდის მშენებლობას და ესეთ პროექტებზე არის საუბარი. ბუნებრივია, დღევანდელი გადაცემის ფარგლებშიც და ვერც
რამოდენიმე დღის წინ ჩატარებული პრეზენტაციის ფარგლებში ვერ მოხდებოდა ყველა იმ პროექტზე საუბარი, რომელიც ამ 4 წლის განმავლობაში განხორციელდა. ისტორიული ძეგლებზე ჰქონდა ეხა საუბარი. მე შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში გასულწლებთან შედარებით ორჯერ უფრო მეტი თანხა იქნა ამ მიმართულებით გამოყოფილი და შესაბამისად სამუშაოები ჩატარებული და ეს არის მუდმივი პროცესი, რომელიც შეუწყვეტლივ გრძელდება ქალაქში და ეტაპობრივად ჭირდება ამ ყველა პრობლემას გადაჭრა და მოგვარება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. პრინციპში ყველა იმ თემას შევეხეთ, რომელიც მოსახლეობას ეხება, რაღაც თქმა გინდოდა. კი, ერთი რაღაცა მინდა დავამატო, რომ აი ხა ჩვენ მსხვილ პროექტებზე ვსაუბრობდით, ბუნებრივია არ შემიძლია მერის სისტემაში შემავალ ყველა იმ თანამშრომელს, ვინც ფიზიკურად ჩართული არის 24 საათის განმავლობაში ამ სამუშაოებში. ფიზიკურად მუშაობენ. ფიზიკურად არიან ჩართულები, იმიტომ რომ ნამდვილად ხა ღამე ეს პროექტი არ არის მხოლოდ კომპანიის გამოვლენა დავალების მიცემა და მეორე დასრულებაზე მისვლა. ყოველდღიურად, მითუმეტეს რაც უფრო მასშტაბურია პროექტი, ყოველდღიურად ხდება გარკვეული პრობლემები, რომელსაც დაუყოვნებლივ ჭირდება ხოლმე გადაწყვეტა. სხვა შემთხვევაში გაჩერდება პროექტი. შესაბამისად, ეს ხალხი არის ის ხალხი, რომელიც ფიზიკურად არიან ამ სამუშაოებში ჩართული, ასევე ის კომპანიები, ვინც უშუალოდ ახორციელებენ ამ სამუშაოებს, ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ასევე ერთი რაღაცა მინდა დავამატო, რომ სამწუხაროდ გვაქვს დღეს რეალობაში, როდესაც ამ განხორციელებული სამუშაოების შემდგომ ხშირად არის ხოლმე ვანდალიზმის ფაქტები. ეს არის ძალიან გულდასაწყვეტი, როდესაც აი თითოეული ეს ადამიანი უშუალოდ ჩართული არის ამ სამუშაოებში, დავასრულებთ, რომელიც ყველას მოგწონს პროექტი და ერთი კვირის თავზე, ერთი თვის თავზე ხედავთ, რომ ვიღაცა ადამიანი ადამიანთა ჯგუფი მიდის და ამ ყველაფერს აზიანებს და მე მინდა ესეთ ადამიანებს ვთხოვო და მოუწოდო, რომ ეს არ არის მარტო ჩვენი გასაკეთებელი, ეს ქალაქი ყველასია, ყველას უნდა მივხედო და ყველამ უნდა ვიზრუნოთ ამ ქალაქს. გეთანხმებით, ძალიან მძიმე საყურებელი იყო ვიდეო, რომელიც გავრცელდა, რომელიც ასახავდა ვანდალურ ფაქტებს სკვერებში, პარკებში, მიწისქვეშა გადასასვლელებში და ასე შემდეგ. ეს არის ყველა ის ადგილი, სადაც ჩვენ ადამიანები ცხოვრობთ შვილებთან ერთად, მშობლებთან ერთად და ამიტომ ჩვენვე უნდა გავურთხილდეთ ქალაქს, რომელსაც აშენებენ. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, რომ ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, იმ თემებზე, რომლების მოსახლეობას აწუხებს და აინტერესებს. ძალიან მომწონს ყველაფერი, მაგრამ განსაკუთრებით მომწონს ყველაზე მწვანე ქალაქი ევროპაში. ძალიან დიდი მადლობა, მაყურებლებს კი შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი. ჩვენ მომდევნო კვირა შევხვდებით ერთმანეთს, იგივე დროს, იგივე არხზე.